ახლა პირდაპირ ეთერში ვრთავთ ქართული ოცნების ოფისს, სადაც თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ჩიქოვანის საგანგებო განცხადებას აკეთებს. მე შეგახსენებთ ქართული ოცნება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებას ეხმაურება იმის თაობაზე, რომ კოალიციის წევრები პოლიციელების მოსყიდვას ცდილობენ. პირველი მინდა ნაცვლად გამოცხადო, რომ ეს არის პროვოკაცია ხელისუფლების მხრიდან. მეორე მხრივ ვიტყვიმას, რომ ჩვენი ორგანიზაცია, როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია, ასევე ჩვენი კოალიცია არის ღია ორგანიზაცია, რომელიც ყოველთვის მოქმედებს კანონის ფარგლებში და ჩვენთვის ასეთი ინფორმაციები საინტერესო არ არის და ესეთი სახით ინფორმაციების მოპოვებას ჩვენ არ ვეწევით. სამწუხაროა, რომ ჩვენი ორგანიზაციის წევრები შესაძლოა ამ პროპორციის მხრები იყვნენ. დღესდღეობით სხვა მეტყველებას არ აქვს. პირდაპირი ჩართვა ქართული ოცნების ოფისიდან, სადაც საგანგებო განცხადება გააკეთა თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთმა ლიდერმა ირაკლი ჩიქოვანმა.